მოგესალმებით. დღეს სტუდია რეკ თავაზობთ მორი გადაცემას იმ პროექტების შესახებ, რომელსაც ევროკავშირის წარმომადგენლობა ახორციელებს საქართველოში. ჩვენ უკვე რამდენიმე გადაცემა გვქონდა ამ თემებზე და დღეს შევარჩიეთ თქვენთვის წარმოგვედგინა ევროკავშირის წარმომადგენლობის აქტიურობა საქართველოში გარემოს დაცვით პროექტების მიმართულებით და ძირითადად სწორედ ის თემები შევარჩიეთ, რომელიც ძალიან ბევრი ქართული არასამთავრობო ორგანიზაციის დაგნებავთ სამთავრობო სააგენტოს მონაწილეობით ფინანსდება. ბორის იაროშევიჩი, ევროკავშირის წარმომადგენლობის დელეგაციის ხელმძღვანელის მოადგილე, საგანგებო და სრულუფლებიანი დესპანი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. თამარ პატარიძე, დაცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე. ნინო თხილავა, გარემოს დაცვის სამინისტროს გარემოს დაცვითი პოლიტიკისა და საერთაშორისო ურთიერთობათა დეპარტამენტის უფროსი. ქალბატონი ხათუნა სიჯინავა, მერების შეთანხმების რეგიონული ოფისის მთავარი ექსპერტი და ბატონი ლევან შავგულიძე, ნაკრესის გამგეობის თავმჯდომარე. უკაცრავად, ბატონი ირაკლი შავგულიძე, ნაკრესის გამგეობის თავმჯდომარე. დიდი მადლობა, რომ დღეს მოხვედით ჩვენს გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად და პირველი სიტყვა მინდა გადავცე ბატონ ბორის. რა პროექტებს ახორციელებს ევროკავშირი? საცნობარო ინფორმაციაც რომ მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ენერგოეფექტურობის სფეროში და რატომ წარმოადგენს ეს ასეთ ინტერესის საგანს ევროკავშირისთვის? Yes, I mean, environment is a priority for the European Union. იმ შეთანხმებებისა, რომელსაც ხელი მოაწერა საქართველომაც, საბოლოო ამოცანა არის, რომ საქართველოში კანონმდებლობა სრულად თანხმდება ამ მიმართულებით ევროკავშირის კანონმდებლობას. ასე რომ, ამჟამად ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვუთმობთ ენერგოეფექტურობას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება ევროკავშირისთვის, იმიტომ რომ არის ეგრეთ წოდებული დღის წესრიგი 2020 წლის, რომელიც ძალიან, ასე ვთქვათ, მასშტაბურ ღონისძიებებს გულისხმობს ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით ამ ადგილისთვის. ასევე არის მიმართულება ბიომრავალფეროვნების დაცვა, ზოგადად გარემოს დაცვა. მოგახსენებათ, საქართველო ძალიან მდიდარია გარემოს დაცვის თვალსაზრისით და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ბუნებრივი სიმდიდრის დაცვა, შენარჩუნება. და ასევე უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ვთილობთ ვიმუშაოთ არა მხოლოდ სამინისტროებთან და სხვადასხვა სააგენტოებთან, არამედ ვთილობთ ვიმუშაოთ მუნიციპალიტეტებთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან. ჩვენ ვთილობთ ვიმუშაოთ ყველა დაინტერესებულ მხარესთან საქართველოს საზოგადოების მხრიდან. ასე რომ მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ვთილობთ, ჩვენ გსურს განსაკუთრებული ყურადღება დავუთმოთ გარდა ენერგოეფექტურობისა და ბიომრავალფეროვნებისა, ჩვენ გსურს ყურადღება გამახვილოთ რეგიონალურ საკითხებზე, ისეთ საკითხებზე, როგორც არის მაგალითად წყალი. ეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. ჩვენ შეგვიძლია მუშაოთ წყლის საკითხებზე, უშუალოდ საქართველოში, მაგალითად ბათუმში განხორციელებული პროექტები, მაგრამ ასევე ჩვენ გსურს განახორციელებული პროექტები ისეთი საკითხები, რომელიც მოიცავს მთელ რეგიონს, იგივე თქვა სომხეთსა და აზერბაიჯანს. ზელბათუმში მცხოვრებ ხელაძეების ოჯახს ასმელი წყლის მიწოდების პრობლემა 20 წელია აწუხებდა. წვიმიან ამინდში წყალი ონკანიდან არ მოდიოდა, რის გამოც ოჯახს საკუთარი წყლის ტუმბო ჰქონდა დამონტაჟებული. დღეისათვის ხელაძეებს 24 საათიანი წყალმომარაგება აქვთ. 20 წლის განმავლობაში მე წყალის სერვისს არ მქონდა. მეზობლები და ცხოვრობდი, ისაც მატორი ჰქონდა. ახლა დადგენ ახალი, წყალი გამოუშვენ ახალი და ვარ კმაყოფილი, ძალიან მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ.
Batum Slisadak analyzes as Celiani Milebis, Slistabil, Rodmichotabis, with Pekalur Masabit, Dabin Zurabis, Problema, Amdenimets, Eliazu Hubs, and Problemis Mogorabis, Misnit Kalakshi, Slisadak analyzes system of rehabilitatia, or at Srazels Daisro. Kalakis Municipal, that Masamusha, the Germanis Reconstructisada, Kalvitarabis Bankisada, Evrokashuris Dapinans, with Samoizro. Herald Waldixi Company makes his directoris Modgili Ambopsum, and Project Masabolo Dundagadajas Batum Slisadak analyzes system of his problema. When we want to have an მე ვფიქრობ KfW-ს პროექტი თქვენი ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Თუ გვინდა რეგიონის ტურისტული და ეკონომიკური თვალსაზრისით სწრაფი ზრდა. Infrastructure სრულყოფა სწრაფად უნდა დასრულდეს. Ამ პროექტმა უნდა გააუმჯობესოს წყლის და კანალიზაციის სისტემა. ეს ერთიანი კომპლექსია. Ჩვენ ბათუმის წყლის თანამშრომლებს ტრენინგებს სისტემატურად ვუწევთ. Პროექტის განხორციელება, რა თქმა უნდა, გარკვეულ სირთულეებთანაა დაკავშირებული. Germanis Reconstructisa da Ganvitarebis Bankis KfW-s proektis parglebshi pirveli fazi samushaobistvis 17 millioni euro, 40 tsliani sesqis sakhit meore fazi samushaobistvis 45 millioni euro, mesame fazistvis ki 35 millioni euroa gamoqopili. Amas garda Evrokavshirma samushaobistvis miznobrivat 4 millioni euro gamoqo. Soret Evrokavshiris dafinansebit chakshi Makhinjaurshi da mtsvane kontskhze tsqalmomarageba sheupetkhvelat ganqortseldeba. Ekhla ukve mesame fazisatvis gamoqopili aris 20 მილიონი კრედიტი ამავე ბანკიდან, ესა 15 მილიონი გრანტი და 4 მილიონი გრანტი გამოყოფილი არის ევროკავშირისაგან. აი ამ ევროკავშირის გრანტს აქვს მიზნობრივი მიმართულება, იგი უნდა დაიხარჯოს დაბა ჩაქვში, მახინჯაურსა და მწვანე კონცხში დასახლებების ავტონომიური წყალმოვარაგების განხორციელებისათვის. KfW პროექტის ფარგლებში ადლის გამწმენდი ნაგებობის მშენებლობაც მიმდინარეობს. Პროექტის თანახმად გაფილტრული ფეკალური მასა ზღვაში სპეციალური მილებით 40 მეტრის სიღრმეზე შევა. ობიექტი სავარაუდოდ 2012 წელს ამოქმედდება. Მანამდე კი შავ ზღვაში გადაუმუშავებელი ფეკალური მასა ნაპირთან ახლოს ჩაედინება. ყველაზე მნიშვნელოვანი ობიექტი, რომელიც აი ამ თანხებით ამ სასხეთ ხორცელდება, ეს არის ადლიაში კანალიზაციის გამწმენდი ნაგებობის მშენებლობა. იგი საშუალებას გვაძლევს, რომ ქალაქში საკანალიზაციო წყლები მთლიანად გადაკაჩული იქნეს აი ამ გამწმენდ ნაგებობაზე, მოხდება იქ მისი გაწმენდა და გაწმენდილი წყლები უკვე დასაშვებ ნორმებით გაწმენდილი სტანდარტებით გათვალისწინებული გაწმენდილი წყლები ჩაშვებული იქნება ზღვის სიღრმეში 40 მეტრ სიღრმეში ნაპირიდან 1100 მეტრზე. KfW პროექტის ფარგლებში უკვე ორი საკანალიზაციო სატუმბი სადგურის რეაბილიტაცია დასრულდა. სალიბაურში ორი რეზერვუარი, ბარცხანაში კი სატუმბი სადგური აშენდა. დასრულდა მეჯინისწყლის სატუმბი სადგურის რეაბილიტაცია. ინჯალოში ახალი რეზერვუარი აშენდა. პროექტის ფარგლებში ბათუმისწყლისა და კანალიზაციის სისტემა მთლიანად გამოიცვლება. მდინარე სარემონტო სამუშაოები 2017 წელს უნდა დასრულდეს. ხოლე საუბრეთ იმის თაობაზე, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის კანონმდებლობის სინქრონიზაცია. Რამდენად სრულყოფილია დღეს ამ სფეროში საქართველოს კანონმდებლობა და თუ არ არის, რა უშლის ხელს? But it's progressing. I mean, you cannot change legislation. Ratko unda mimdinarobs progressi, a sheudlebelia kaundeblobis er dgheshi shetsula. Es aris khangzlebi protsesi, romelis etapobrivat nabijnabich mimdinarobs da chven zalyan bevs mushaobt ertat, rata khel sheuzqot amtsvlelebs. Me shemilia vtkva, rom miqebul ikna mravali kanoni da kanondebare akti, romelis srulat shesabameba evrokavshiris motkhovnebs, aris ise aseve mimartulebebi, romzats kidev aris samushao. Magalitat მიმდინარეობს ცვლილებები დაკავშირებული კანონთან ნადირობის შესახებ, რა თქმა უნდა ეს გარკვეული შეშფოთების საგანია, იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ მუშაობთ დაცულ ტერიტორიებზე, საფრთხეში მყოფი სახეობების დაცვაზე, მეორეს მხრივ კი აი შემოდის ესეთი კოდექსი, რომელიც ბევრად უფრო ასე ვთქვათ, მოქნილია, როცა საქმე ეხება ნადირობას. ასე რომ მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის საკმაოდ სერიოზული პროცესი. ჩვენ გვაქვს მუდმივი დიალოგი ქართულ პარტნიორებთან, საქართველოს ხელისუფლებასთან, რათა დაცულ იყოს ევროკავშირის მოთხოვნები. ვიდრე გადავიდოდი ბატონ ირაკლისთან თემაზე შეკითხვით, მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ქალოთო და ზოგადად სამინისტროს მოსაზრება. რაზეც ახლა ისაუბრა ბატონ ბორისმა, ეს კანონპროექტი
რატო დადგა დღესასწრებში სამონადირეო მეურნეობებზე და ნადირობის ვთქვათ ლიბერალიზაციაზე როგორც უწოდეს საემკანოს რატო დადგა დღესასწრებში საიდან მოვიდა ეს მითუმეტეს როდესაც ვიცით რომ სწორედ ევროპულ კანონმდებლობასთან სინქრონიზაციაზე ეს ინტენსიურად მუშაობს ნუ გახსენებთ უფრო ზოგადსაც გეტყვით და შემდეგ კონკრეტულსაც ბატონო ბორისმა რაც ისაუბრა სწორედ საქართველო ევროკავშირის მოლაპარაკებები მიმდინარეობს სწორედ ამჟამად ორმხრივი მოლაპარაკებები ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით სადაც საკმაოდ მოცულობითი თავია გარემოს დაცვის თავი და ამ თავის ქვეშ განსაზღვრულია მრავალი ქვეთავი როგორც ბატონმა ახსენა როგორც წყლის რესურსების დაცვა, ჰაერის დაცვა, ბიომრავალფეროვნების და ასე შემდეგ, ყველა მიმართულებაა განხილული და სწორედ იქ არის მოცემული კონკრეტული ევროდირექტივების, კონკრეტული მუხლები, რომლებიც იქნება სავალდებულოდ საქართველოსთვის, რომ მან ამ მუხლების მოთხოვნები ასახოს თავის კანონმდებლობაში და სწორედ ამას გულისხმობდა ჰარმონიზაციის ქვეშ. თითოეულ მათგანს მითითებული აქვს ზუსტად ვადა ეს მოლაპარაკების პროცესია როგორც გითხარით ყველა თავი დახურული არ არის მოლაპარაკების შედეგი ჯერ მიღწეული არ არის მაგრამ მიმდინარეობს ამაზე მუშაობა და წლის ბოლომდე ალბათ მთლიანად არამხოლოდ გარემოს დაცვის ნაწილი არამედ იქნება დახურული მთლიანად მოლაპარაკება და უკვე შეთანხმებული ჩვენ ქვეყნის მხრიდან ამიტომ სწორედ ამას მოყვა ის რომ თითოული მიმართულებით ევროკავშირი ასევე გამოყოფს სპეციალურად თანხებს და უმტკიცებს ქვეყანას პროექტებს, რომ ხელი შეუწყოს მიიღწეს ის გეგმები, რაც ჩაუდო თვითონ ევროკავშირმა ამ მოლაპარაკებაში საქართველოს. ეს არის ზოგადად ყველა მიმართულებით. კონკრეტულად ახლა ნადირობისთვის რატო დადგა ეს მოთხოვნა, ეს მე რამდენადაც ვიცი, ეს კანონპროექტი ბოლომდე განხილული და შეთანხმებული ჯერ არ არის და მაგის პასუხი მინდა გითხრათ უფრო სხვა სამინისტროა ვიდრე გარემოს დაცვის სამინისტრო, მაგრამ განხილვებში ჩვენი სამინისტროც იღებს მონაწილეობას, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ავტორობით. ეს არის ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო. რომელთა ინიცირებულია ეს კანონმდებლობა, მაგრამ მთლიანად არასამთავრობო სექტორის და სამთავრობო სექტორის ჩვენი სამინისტროს ჩათვლით ამჟამად მონაწილეობს ამ განხილვებში და მე როგორც ვიცი საბოლოო მიღებული კანონი არ არის და სწორედ მასაც ალბათ შეეხება ევროკავშირის საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების ის ვალდებულებები ამ კანონპროექტმაც უნდა გაითვალისწინოს იმ მითითებულ წლებში, როგორც იქნება შედეგი მიღწეული ამ მოლაპარაკებებში. ბატონო რაკლი კონკრეტულად ეს თემა არ არის ჩვენი დღევანდელი განხილვის საკითხი, თუმცა ალბათ სტუდიარე კიდევ შეეცდება თუ ასე აქტუალურად დარჩა დღესასწრებში სამონადირეო საქმიანობის აი ესეთი ბჭღალებში ხმარობ ამ თემის ლიბერალიზაცია როგორც ითქვა თავიდან. მაგრამ მაინც მაინტერესებს ამ თემასაც შევეხოთ და შემდგომ ალბათ განვაზოგოთ კიდევაც რამდენად მზად არის საქართველო რომ მან თავისი სულელი, სწორედ ამ დაცული ტერიტორიების დაცვის ხრი შეიტანოს აი ამ ერთიან ევროპული თანამშრომლობის პროცესში. ბოლოდან თუ დავიწყებთ აი მზაობას რაც შეეხება, რა თქმა უნდა საქართველოს ჯერჯერობით ყველაფრისთვის მზად არ არის, მაგრამ ეს პროცესი უკვე ბოლო რამდენიმე წელია მიმდინარეობს. გულისხმობ მთლიანად სექტორის განვითარებას და პრინციპში ძალიან ბევრი სასიკეთო რამ ამაში უკვე გაკეთდა. თუნდაც იმას თუ ვიტყვით, რომ დაცული ტერიტორიების ფართობი, ელემენტარული ფართობიც კი ბოლო წლებში იზრდება. თუმცა მე როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია და გარემოდაცველი ამით იკმაყოფილი ნამდვილად არ ვარ და ვთვლი, რომ საქართველოს ტერიტორიის სულ მცირე 20% მაინც უნდა იყოს მოცული დაცული ტერიტორიების მხრიდან. ეს ძალიან ბევრი ექსპერტი საუბრობს იმის თაობაზე, რომ პროცენტულად ველური ბუნების წილი იშვიათად რომ ასეთი მაღალი იყოს რომელიმე სხვა ქვეყანაში, ევროპულ ქვეყანაში, ხო? სწორედ ამით არის მიმზიდველი საქართველოს ბუნება. მაშინ დაუშვათ იგივე სამონადირეო საქმიანობის ასეთი გამარტივება გნებავთ სატყეო კოდექსი, რომელიც შეიქმნა და მუშავდება საქართველოსში. ეს რამდენად უწყობს ხელს სწორედ აი ამ ველური ბუნების შენარჩუნებას? ეცეთ რა არის, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ რაიმე ხელშეწყობა ამხრივ, პირიქით ხელშეშლა არის. გააჩნია უბრალოდ აქედან პროცესი როგორ წავა, იმიტომ რომ
თავდაპირველი ვერსიები თუ გახსოვთ მაგალითად იგივე ნადირობის შესახებ კანონმდებლობის ბაშიში ცვლილებების პაკეტი როცა მომზადდა თავდაპირველ ვერსიაში იყო საუბარი რომ დასულ ტერიტორიებზეც კი გაცული ტერიტორიებიც კი გახსნილი იყო ნადირობისთვის მაგალითად ეროვნული პარკი ამაზე ჩვენ სხვებმაც საერთაშორისო საზოგადოებამ დიდი მხარდაჭერა გამოიჩინა და შესაბამისად ეს რაღაცნაირად მივახციეთ რომ ეს ეროვნული პარკები მაინც ამოვარდა ამ საკანონმდებლო ასე თქვა ცვლილებიდან. თუმცა პროცესი ამ წუთში მიმდინარეობს. საიწავე ეს პროცესი საბოლოო ჯამში ახლა ამ წუთში ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ მე ქალბატონ ნინოს დავეთანხმები, რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ საბოლოო ჯამში მივალთ ისეთ შედეგამდე, როცა ჩვენი კანონმდებლობა უფრო დაუახლოვდება ევროპულ კანონმდებლობას და ევროპულ კანონმდებლობის მოთხოვნებს და არა მარტო ეროვნულ კანონმდებლობას, ჩვენი საკუთარი საერთაშორისო კანონმდებლობა, ანუ ჩვენ რა კონვენციებზეც ვართ შეერთებული, ამასვე მოითხოვს, რომ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ჩვენი ბიოლოგიური რესურსების მდგრადი გამოყენება. ეს არის მთავარი ამოსავალი წერტილი. საერთოდ რომ დავიწყოთ კონკრეტულად სად რომელიმე ქვეყნის კანონმდებლობაში რა წერია, როგორ წერია, რა მითითება ევროკავშირის დირექტივა როგორია, ამოსავალი წერტილი ყველაფერს არის მდგრადი გამოყენება, ხო? ჩვენ ჩვენი რესურსი უნდა გამოვიყენოთ მდგრადად და ჩვენ არანაირი უფლება არ გვაქვს ის ბიოლოგიური რესურსი და ის სიმდიდრე რაც ჩვენ გვაქვს გამოვიყენოთ არამდგრადად. ეს არის ასე ვთქვათ საფუძველი ამ საკითხის. გაბატონ თამარ, რა კუთხით თანამშრომლობს თქვენი სააგენტო დაცული ტერიტორიების სააგენტო ევროკავშირთან და აი რაზეც საუბრობდა ახლა ბატონი ირაკლი, რამდენად შეიძლება ის ღონისძიებები, რომელსაც თქვენი სააგენტო ატარებს, სწორედ ხელი შეუწყოს მდგრად განვითარებას ამ რესურსების. გნებავთ ტურიზმის რადი ტურიზმის განვითარებას და ასე შემდეგ. ევროკავშირთან დაცული ტერიტორიების სააგენტო კონკრეტული პროექტების ფარგლებში თანამშრომლობს. ასეთი პროექტები ხორციელდება როგორც თვითონ სააგენტოს მიერ, ასევე პარტნიორი ორგანიზაციების მიერ, მაგალითად ნაკრესი არის ერთ-ერთი პარტნიორი ორგანიზაცია დაცული ტერიტორიების სააგენტოსი, დარწმუნებული ვარ, ირაკლი უფრო მეტი ლაპარაკებს იმ კონკრეტულ პროექტზე, რომელსაც ამჟამად ნაკრესი ახორციელებს, არა მრიც შევეხები, იმიტომ რომ ასე ვთქვათ კონკრეტულ მაგალითზე წარმოვაჩინო ჩვენი თანამშრომლობა ევროკავშირთან რას გულისხმობს. შესავალი სახით ვიტყვი, რომ როგორც ნინო აღნიშნა, პრინციპში ევროკავშირის მიერ დაფინანსებული თუ შეიძლება ასე თქვას პროექტები, მხარდაჭერილი პროექტები გულისხმობს, რომ ქვეყანას დაეხმაროს საერთაშორისო ვალდებულებების შესრულებაში, მაგრამ ამავე დროს იდება ხოლმე ძალიან კონკრეტული პროდუქტები და შედეგები ამ პროექტების განხორციელების ბოლოს. მაგალითად, პროექტი, რომელსაც ნაკრესი ახორციელებს, მოკლედ ამ პროექტს ქვია საქართველოს მტაცებელთა კონსერვაციის პროექტი, მაგრამ სწორედ მე და ირაკლი საუბრობდით გადაცემის დაწყებამდე, უფრო გრძელი და მრავალისმეტყველი სახელი აქვს ამ პროექტს. ეს არის დაცული ტერიტორიების შესაძლებლობების გაუმჯობესება და ადგილობრივი მოსახლეობის ჩართვა ბიომრავალფეროვნების დაცვასა და კონსერვაციაში. რამდენიმე სამიზნე ჯგუფი ყავს ასე თქვათ ამ პროექტს და მათ შორის არის დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციები და ადგილობრივი მოსახლეობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ პროექტისთვის და დაცული ტერიტორიების სააგენტოსთვისაც. ამ შემთხვევაში ორი დაცული ტერიტორია იფარება, ეს არის ვაშლოვანის დაცული ტერიტორია და თუშეთის დაცული ტერიტორია და როგორც აღნიშნე, მიმდებარე მცხოვრები ადგილობრივი მოსახლეობა. ეს პროექტი მე ვთვლი რომ ძალიან წარმატებული, არა მარტო შედეგების თვალსაზრისით, თვითონ ფორმატის თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ესე ვთქვათ მრავალწახნაგოვანი პროექტი არის, კონსერვაციული კომპონენტი არის, როგორც თქვი შესაძლებლობების განვითარება, თემთან მუშაობა და თემი ჩართულია ამ პროცესში. თემი ჩართულია პროექტის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ პრინციპი არის თემის ჩართულობა პროცესში. კი ბატონო, ამის კონკრეტული მაგალითები შემიძლია მოვიყვანო, მაგალითად თუშეთის დაცული ტერიტორიის მაგალითზე. თუშეთის საკმაოდ პოპულარული ადგილია, მოგეხსენებათ ახლა ვიზიტორთა მხრიდან უფრო და უფრო იზრდება ვიზიტორები თუშეთში, შესაბამისად გაჩნდა მოთხოვნილება ეგრეთ წოდებულ საოჯახო სასტუმროებზე. ადგილობრივი მოსახლეები თვითონ აკეთებენ საოჯახო სასტუმროებს. აი მაგალითად ამ პროექტის ფარგლებში შეფასდა არსებული საოჯახო სასტუმროები და თვითონ მფლობელებს გაეწიათ ტექნიკური ასე ვთქვათ დახმარება, თუ როგორ უნდა მოხდეს უფრო უკეთესი მომსახურება ვიზიტორების და ასე შემდეგ.
ასევე ათ დაახლოებით თორჩდები 10 მოსახლეს გაუკეთდა ეგრეთ წოდებული სათფური. ანუ პრინციპში მიდგომა ასეთია, რომ დაცული ტერიტორიის დაარსება რაღაც თვალსაზრისით გულისხმობს ბუნებრივ რესურსებთან ხელმისაწვდომობის შეზღუდვას. Ну, ეს მთელს მსოფლიოში ასეა. მაქსიმალურად განხორციელებული პროექტები საქართველოში ცდილობს, რომ მოხდეს და მოსახლეობისთვის ალტერნატიული შემოსავლის წყაროს გაჩენა, სწორედ აი ამის საკომპენსაციოდ. თუშეთი ამის ძალიან კარგი მაგალითია. იგივე სათფურებზე რო ულაპარაკობთ, პროექტი დაეხმარა მოსახლეობას არა მარტო სათფურების აშენებაში ფიზიკურად, შემდგომ ასე ვთქვათ ამ სათფურის ეფექტურობის გაზრდაში, იგივე ამ პროდუქტის ბაზარზე გატანა როგორ უნდა მოხდეს და ასე შემდეგ. ვაშლოვანში რაც მოხდა, ასევე ვაშლოვანში ძალიან აქტიურად მუშაობდა თვითონ აქტიური მუშაობა მიდიოდა თვითონ ფერმერებთან, მეცხვარეებთან უფრო სწორად ამ შემთხვევაში, მაგრამ ვაშლოვანი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სუფთა საკონსერვაციო ქმედებების თვალსაზრისითაც, რომელიც პროექტის ფარგლებში განხორციელდა. აი სიუჟეტში იყო ფოტოხაფანგების დაყენება მაგალითად, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია როგორც პატრულირების თვალსაზრისით, ანუ რეჟიმის დარღვევის აღმოჩენის თვალსაზრისით, ასევე კვლევა მონიტორინგისთვის, ბიომრავალფეროვნებაზე დაკვირვებისთვის ფოტოხაფანგები არის ძალიან კარგი თანამედროვე, ასე ვთქვათ, იარაღი. ხეობათა კონსერვაციის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ნაკრესი და საერთაშორისო ორგანიზაცია ფლორა და ფაუნა საქართველოს მტაცებლების კონსერვაციის პროექტს ახორციელებენ. პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ტარდება. პროგრამა ვაშლოვანისა და თუშეთის დაცულ ტერიტორიებზე ხორციელდება. მისი მთავარი მიზანი საერთაშორისო გამოცდილების გათვალისწინებით ადგილობრივი ლანდშაფტის დაცვა და მსხვილი მტაცებლების კონსერვაციის ეფექტური მექანიზმების განვითარებაა. პროექტი 2010 წელს დაიწყო და ისეთი კომპონენტებისგან შედგება, როგორიცაა ვაშლოვანის დაცული ტერიტორიების თემთან და მედიასთან ურთიერთობის სტრატეგიების განსაზღვრა. კანონახსრულების გაუმჯობესება ვაშლოვანისა და თუშეთის დაცულ ტერიტორიებზე, ტელემეტრიული კვლევების ჩატარება და ადამიანსა და მტაცებლებს შორის კონფლიქტის საფუძვლების კვლევა. ამ უკანასკნელი კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ვაშლოვანისა და თუშეთის დაცულ ტერიტორიებზე მოსახლეობის საქონლის დაკარგვის ძირითადი მიზეზი ინფექციური დაავადებები და მგლების თავდასხმა. კვლევის შედეგად განისაზღვრა სტრატეგიები, რომელიც ითვალისწინებს საველე განათლების ჩამოყალიბებასა და ვეტერინარული მომსახურების გაუმჯობესებას. ასევე შეიქმნა მტაცებლების თავდასხმაზე რეაგირების ჯგუფიც. კადრში სწორედ ჯგუფის წევრები ცდილობენ მგელს რადიოგადამცემიანი ყელსაბამი დაუმაგრონ. მისი საშუალებით ხდება მგლების ვეტერინარული შემოწმება და საჭიროების შემთხვევაში მკურნალობა. პროექტის ფარგლებში დაცულ ტერიტორიებზე ნაკრესმა ფოტოხაფანგებიც დააყენა. ნაკრესის საქართველოს მტაცებელთა კონსერვაციის პროექტი 2012 წელს დასრულდება. აი რა ეფექტი მოგწოდოთ ნაირაკლიმა ამ პროექტმა? ცოტა საბოლოო ეფექტები ჯერ კიდევ წინ გვაქვს. მე იმედი მაქვს საბოლოო და უფრო მეტი ეფექტი რა თქმა უნდა იქნება. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვხედავთ კანონთან თამარმა ახსენა ჩართულობა, საზოგადოების ჩართულობა და საზოგადოების ჩართულობის გაზრდა არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ყველა დაცულ ტერიტორიას ჭირდება საზოგადოება მხარდაჭერისთვის. სხვანაირად ეს უკვე სოფლიო გამოცდილება და სხვა შორის ქართული გამოცდილებას დაგროვდა იმისთვის, რომ აი ეს მიდგომა რომ მე ხა დაცულ ტერიტორიას გავაკეთებ, რაღაცებს აგიკრძალავ და
შენ ამას დაემორჩილები, ეს რა თქმა უნდა არ მუშაობს. არც საქართველოსში მუშაობს და არც სხვაგან. შესაბამისად, საზოგადოებასთან ურთიერთობა არის რაღაც საკვანძო საკითხი, ხო? თავისთავად ხდება და ამ პროექტის იდეა ზუსტად აქედან წამოვიდა. ჩვენ გვაქვს ერთი მხრივ დასული ტერიტორია, რომელზეც ცხოვრობენ ველური მტაცებლები. ველური მტაცებლები, ასე ვთქვათ, მუდმივ ზემოქმედებას ახდენენ გარშემო მყოფ საზოგადოებას, ანუ ადგილობრივ მოსახლეობასთან. ეს არის პირდაპირი კავშირი. როდესაც მგელი გამოდის დასული ტერიტორიიდან და მოტაცებს ცხვარს იქვე მყოფ ფერმერს, ეს არის პირდაპირი ინტერაქცია და პირდაპირი კონფლიქტი. სწორედ ამ პროექტის ამოსავალი წერტილი იყო ამ კონფლიქტის შესწავლა მრავალი კუთხიდან. ეს მრავალი კუთხე გულისხმობს როგორც სოციოლოგიურ გამოკვლევას, ისე სოციოეკონომიკურ შეფასებას და ამავე დროს ეს არის როგორ გითხრათ, ადამიანური მხრიდან, ხო, ადამიანი როგორ ხედავს ამ კონფლიქტს, მაგრამ ჩვენ ამავე დროს ამ პროექტში ვიკვლევთ ამ პროცესს და ამ პრობლემას მგლის კუთხიდან, დათვის კუთხიდან. აი თქვენ სიუჟეტშიც ნახეთ, რომ ვიჭერთ თქვათ მგლებს, ასევე არის დათვების დაჭერა დაგეგმილი, ვამაგრებთ სპეციალურ საყელოებს და ეს მგლები და დათვები უკვე ჩვენ გვიგზავნიან ინფორმაციას, სად გადაადგილდებიან. და ეს გადაადგილების ინფორმაცია უკვე ჩვენს არის ძალიან ფასეული ინფორმაცია. როდის მიდიან ისინი ადამიან სამოსახლოსთან ახლოს, დაეცემიან ცხვარს და ასე შემდეგ. აი ეს ამოსავალი წერტილი ამ პროექტის სწორედ ამ კონფლიქტის, ასე ვთქვათ, გადაჭრის გზებია და ასეთი კვლევა მინდა გითხრათ, რომ პრინციპში მე ვერ ვიხსენებ, რომ რეგიონის მასშტაბით ჩატარებულიყო ასე მასშტაბურად და მრავალ მხრივად გამოკვლეული ყოფილიყო დასებელი და ადამიანის კონფლიქტი. თავისთავად ხდება, როცა იკვლევ რაღაცას, ამას შედეგი უნდა ქონდეს, ხო? შედეგი ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს უკვე კონკრეტული ნაბიჯები, რა შეიძლება გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს კონფლიქტი შევამციროთ. აღმოფხვრა ამ კონფლიქტის, რა თქმა უნდა, რთულია, მაგრამ შემცირება შესაძლებელია. მოყურებელს ალბათ დაგვეთანხმებოდეთ, ძალიან საინტერესო თემაა და ალბათ ხალხი გადაცემაც კი შეიძლება ამ პრობლემას მიუძღვნათ და იმედი მაქვს, რომ თქვენი ორგანიზაცია, ისევე როგორც თქვენი სააგენტო, ალბათ თამარ ითანამშრომლებს ჩვენ სტუდიასთან და მართლა მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს დეტალურად აი ასეთი ტიპის ბიომრავალფეროვნების კონსერვაციის თემაზე. გაბატონინო, თქვენ ახსენეთ აი ეს კონფლიქტი, რომელიც შეიძლება თლაწარმოსახვით არ არის უკვე რეალურიც არის, იმიტომ რომ მაგალითად საქართველოში მოხდა ესეთი გადაჯგუფება ფუნქციებისა, ბუნებრივი რესურსები ერთი სამინისტროს განსაკარგავია, ეკოლოგია მეორე სამინისტროსი და შეიძლება ამ ხშირად უწყებათა შორის კონფლიქტიც კი წარმოშოს, როგორც მაგალითად მონადირეობის შესახებ კანონში იყო. არის თუ არა დაუშვათ აი ეს ხიფათები უფრო ხშირი, ეს მსგავსი რისკები უფრო ხშირად არის თუ არა მოსალოდნელი პროგნოზირებადი და იგივე კითხვა მექნებოდა ბატონ ბორისთან, როგორ ხდება ამისი რეგულირება ევროკავშირის სივრცეში? მე დავიწყებ, კონფლიქტს ვერ დავარქვევ, რა თქმა უნდა, რადგანაც ესე იგი რეალურად რაც მოხდა, მოხდა გამიჯნა რესურსებით სარგებლობის დაგეგვისა და სუფთა გარემოს დაცვითი ღონისძიებების დაგეგმას შორის. და აი ესე გაიყო ეს ფუნქციები. მაგრამ რაც შეეხება თუ ისევ ამოსავალი წერტილი ევროკავშირთან მიახლოვება და მასთან ჰარმონიზაცია, მინდა გითხრათ, რომ ეს ვალდებულება არ იქნება რომელიმე სამინისტროსი. ეს ვალდებულება, რომელსაც ჩვენი ქვეყანა დღეს უკვე მოლაპარაკების პროცესშია და აიღებს ევროკავშირის წინაშე და ხელი მოეწერება ამ ასოცირებულ ხელშეკრულებას, ეს არის მთელი მთავრობის ვალდებულება და აქ უნდა იყოს შეთანხმებული მოქმედება და კონფლიქტი ახლა სამინისტროებს შორის არ არის მოსალოდნელი იმიტომ, რომ ყველა უნდა დავემორჩილოთ ამ წესებს, რაზეც ხელი იქნება ქვეყნის მიერ მოწერილი. მაგრამ იდეურად გარემოს დაცვა სოფლიოში არის უფრო რაღაცა მოწინააღმდეგე დანარჩენი ყველა მიმართულების განვითარებისა, რა თქმა უნდა. ეხლა ამას სიტყვას რას დავარქვევთ არ ვიცი, მაგრამ ყველა შემთხვევაში გარემოს დაცვის სამინისტროები ყველა ქვეყანაში, მსოფლიოს ყველა ქვეყანაში და მათ შორის საქართველოშიც ყოველთვის არის
რათქმა უნდა განვითარების წინააღმდეგი არა, მაგრამ განვითარების დროს ყოველთვის გარემოც დაზოგიც შერჩეული ოპოზიცია უნდა იყოს. დიახ, ესე იგი, ტექნოლოგიების შერჩევის დროს, რა თქმა უნდა, გარემოსთვის მეგობრულად განწყობილ ტექნოლოგიებს შეარჩევს და რესურსების მოხმარების დროსაც, რა თქმა უნდა, რესურს დამზოგ პოლიტიკას აირჩევს და ეს არის მთელი მსოფლიოს მაგალითი და ჩვენც არ ვართ გამონაკლისი, რა თქმა უნდა. It's about to say there is no European model. Plus me ornebis darze me ugrotim ist pamidro zalem nishnolovanie rom sakartveloshi aris argi koordinatsia saministroebs shoris khelsuplebis doneze shesabamis evropul strukturebtan rom moxtes garkveul integrireba garkveul shetakhneba svadasva mimartulebis ikneba es soplis meurneba garemos dantsva turizmi chven qelas gvaq saerto interesebi ertis khrev chven surs turizmis gavitareba zogadat sakhmtsipos gavitareba amavdrulot chven surs davitsvat gar ის უნდა იყოს ჩართული ყველა დაინტერესებული მხარე, განსაკუთრებით სამოქალაქო საზოგადოება, არასამთავრობო ორგანიზაციები. ამიტომაც მე ძალიან მოხარული ვარო ჩვენ ყავს აქ წარმომადგენლები, არასამთავრობო სექტორის, სამინისტროების, მუნიციპალიტეტების, სწორედ აი ეს არის სწორი მიდგომა ასეთი საკითხებზე მუშაობისა. საბოლოო ჯამში თუ ჩვენ გვსურს რომ მივახციოთ ერთიანი მიდგომა, ეს უნდა იყოს კომპრომისული მიდგომა, შეუძლებელია ყველას დაკმაყოფილება, მაგრამ არ უნდა იყოს ესეთი კომპრომისი, რომელიც холод умравлесобас даакмагопилес амитомац арис сакванзу ситхва арис координация да диалоги fields which are important to თუ ქვეყანას გსურს რომ დაუახლოვდეს ევროკავშირს სწორედ ეს მიმართულებები უნდა იყოს გათვალისწინებული совсем усурвелия каботно хатна рамденат арис ინფორმირებული რამდენად არის ჩართული საზოგადოება იმ პროექტებში, რომელსაც ენერგოეფექტურობის სფეროში ახორციელებს ცალკეული ორგანიზაციები, about სამთავრობო სააგენტოები ევროკავშირთან ერთად. თვითონ მოსახლეობის ჩართულობა, ძალიან ბევრი პროექტებია განხორციელებული ენერგოეფექტურობის მიმართულებით. მაგალითად, ენერგოეფექტურობის ცენტრი ახორციელებს ახლა ასეთ პროგრამას ენერგეტიკული ავტობუსი, რომელიც მთელ საქართველოში დადიოდა და მოსახლეობას ამცნობდა ამ თვითონ ენერგოეფექტური ღონისძიებების შესახებ, თუ როგორ უნდა დაეთმონებინათ მათ სახლი, რა ღონისძიებები შეეძლოთ მათ მიიღო, გაჩაეტარებინათ და დაენერგათ, რათა დაეზოგათ ენერგორესურსები. თვითონ ამ პროექტში ვიღებდი მონაწილეობას, სანამ ეს მერების შეთანხმების ოფისში არ გადავედი, ასე ვთქვათ. და ეს მიმაჩნია, რომ თვითონ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ამ სფეროში მუშაობენ, ძალიან ბევრს აკეთებენ, უკეთდება ენერგო აუდიტები, კეთდება იქ ბევრი ტრეინინგები, ტარდება, რა ვიცი, ესეთი სადემონსტრაციო პროექტებიც პატარ-პატარა, მაგრამ მაინც ჩატარებული ამ მიმართულებით. ძალიან ბევრი ბროშურებია გამოცემული, ბევრი გადაცემებიც მიეძღვნა ამ საკითხს და რადიოშიც არის ხოლმე ამასთან რაღაცა ინფორმაციები მოსახლეობისთვის. ენერგოეფექტურობის ცენტრი 1999 წელს ევროკავშირის მხარდაჭერით დაფუძნდა და მას შემდეგ ევროკავშირის ფინანსური დახმარებით არაერთი პროექტი განახორციელა. ამჟამად ცენტრი ორ ასეთ პროექტს ახორციელებს. პროექტები 2003 წელს დასრულდება. ერთ-ერთი პროექტი ენერგიის დაზოგვის ინიციატივა შენობებში მიზნად ისახავს კვალიფიციურ რჩევას ენერგოპოლიტიკის სფეროში, ტექნიკურ დახმარებას, შესაძლებლობების გაძლიერებას და სადემონსტრაციო პროექტების მხარდაჭერას.
კიდევ ერთი პროექტი სახელწოდებით მოდელი ევროკავშირში ენერგომოხმარების შემცირებას და ადგილობრივი თვითმმართველობების დახმარებას ისახავს მიზნად. ჩვენ მათთან ერთად ვმუშაობთ თუ როგორ მოვახდინოთ, ასე ვთქვათ, თბილისში მუნიციპალური დაწესებულებებისათვის ან მუნიციპალიტეტის ბიუჯეტიდან დაფინანსებული დაწესებულებებისათვის ენერგიის ოპტიმიზაცია და ამისათვის ვახორციელებთ რიგ ღონისძიებებს. ენერგოეფექტურობის ცენტრი ორგანიზებას უკეთებს ენერგოეფექტურობის დღეებს საქართველოში. ისინი მოსახლეობას ელექტროენერგიის დაზოგვას ურჩევენ. ზამთრის სეზონში, როდესაც თბება შენობა, ანუ ხარჯავთ ენერგიას, ან ზაფხულში, როდესაც ვაგრილებთ, ძალიან მნიშვნელოვანია შენობებში განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, მოწყვლადი ადგილები არის ფანჯრები და კარებები, სკვენი, არ იყოს რეჭოები, ნაპრალები, საიდან ხდება თბილი ან ცივი ჰაერის გადინება შენობიდან. ტექნიკურად ყველაზე ადვილი განსახორციელებელი ეს არის მაგალითად ჩართული გათბობის სისტემის დროს გაღებული ფანჯარის დახურვა. ოთახში, სადაც არ ვართ, ელექტრომოწყობილობების ჩართული დატოვება, ნუ განსაკუთრებით ეს ყველაზე ადვილიანი სინათლის შემთხვევაში, ძალიან მარტივი, ასევე ეგრეთ წოდებულ მომლოდინე რეჟიმში, ანუ სტენდბაი რეჟიმში, როდესაც მწვანე შუგდიოდი ანთებული ტელევიზორზე ან ნებისმიერ საყოფო ცხოვრებო ტექნიკაზე მისი დატოვება, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ ეკრანი არ არის ჩართული, მაინც მოიხმარს ენერგიას. მნიშვნელოვანია ტექნიკის ენერგომოხმარების მაჩვენებლის მიხედვით შერჩევა. როგორც წესი, ეს გამოსახულია ენერგეტიკული იერლიგზე, ლათინური ასოთი A ან A+, A უпростоრად, A+, A2+, და ასე შემდეგ. რაც უფრო A-დან ქვემოთაა ენერგეტიკული ეტიკეტის აღნიშნული ასო, მით უფრო მეტად მოიხმარს ის კონკრეტული მოწყობილობა ენერგიას. ერთი და იგივე ფართობის გასაცნობად სხვადასხვა შენობებში განსხვავებული რაოდენობის ელექტროენერგიაა საჭირო. თითოეული შენობა არის ინდივიდუალური და თითოეულ შენობას აქვს, ასე ვთქვათ, საკუთარი ენერგიის მახასიათებელი. ამის შესაფასებლად მუშაობდება ენერგეტიკული პასპორტები და როგორც წესი ევროპულ ქვეყნებში მაგალითად ყოველი ფლობელის შეცვლისას, ანუ ყიდვა გაყიდვისას ან გაქირავებისასაც კი დამქირავებელს გამქირავებელმა უნდა წარუდგინოს ენერგეტიკული პასპორტი. ცოტახნეზინ ენერგოეფექტურობის ცენტრს ევროკავშირმა კიდევ ერთი პროექტი დააფინანსა. ამ პროექტის მიზანი არის მერების ხელშეკრულებაში ჩართული ქალაქების დახმარება, რათა მან შეასრულონ საკუთარ თავზე აღებული ვალდებულებები. ეს თემა ხომ ისევე აქტუალური რჩება მერთაშეთანხმების პროცესშიც. რა თქმა უნდა, ეს თემატიკა და იქნებ უფრო დეტალურადაც გავაცნოთ ჩვენს პრობლემებს. მერთაშეთანხმება რა გულისხმობს? თვითონ მერების შეთანხმება ეს ევროპამ გააჟღერა 2008 წელს, რათა ადგილობრივმა ხელისუფლებამ და რეგიონალურმა ხელისუფლებამ ხელისუფლებას მიეცლეს საშუალება, რომ მათ იბრძოლონ კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ. თვითონ ევროკავშირს აქვს აღებული ესეთი ვალდებულება კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ 20%-ით შეამციროს ენერგორესურსების დანახარჯები, 20%-ით გაზარდოს განახლებადი ენერგიის წყაროების წილი თვითონ ენერგოგამომუშავებაში და 20%-ით CO2-ის გამოფრქვევა ატმოსფეროში შეამციროს. მერების შეთანხმებას დღესდღეობით შეუერთდა 3200-ზე მეტი ქალაქი. ამ ქალაქებში დაახლოებით 150 მილიონზე მეტი მოსახლეობა ცხოვრობს. ჩვენ ეს მერების შეთანხმება, ეს ახალი პროექტი, რომელიც ევროკავშირი აფინანსებს, ეს გახლავთ მერების შეთანხმება აღმოსავლეთით, ამ პროექტის ფარგლებში შედის 11 ქვეყანა, ეს არის 5 ცენტრალური აზიის ქვეყანა, საქართველო, აზერბაიჯანი, სომხეთი და უკრაინა, ბელორუსია, მოლდოვეთი. აი ეს მოთხოვნები, რაც თავის საპროგრამო დოკუმენტში ჩადეს ამ შეთანხმების ავტორებმა, აი ამ ჩამოთვლილი ძალიან ბევრი ოდენობის ქალაქების ხელმძღვანელებიდან ვინ ცდილობს რომ რეალურად შეასრულოს, ვინ რეალურად ახერხებს?
აი ცითრა თვითონ ევროკავშირის ქალაქები, ეს ქალაქები არის უფრო უმეტესად რა თქმა უნდა ევროკავშირის, იმიტომ რომ საყოფილი საბჭოთა კავშირის ქალაქები, როგორც მე ვთქვი, რომელიც ამ პროექტში იღებენ მონაწილეობას, ჩვენი წილი ძალიან ცოტაა ამ ქალაქების წილში, ანუ სადღაც 80-მდე ქალაქია გაერთიანებული მელების შეთანხმებაში. მათ შორის საქართველოდან 4 ქალაქი გაერთიანდა, ეს გახლავთ თბილისი, ბათუმი, რუსთავი, ქუთაისი. რაც რა ვიცი მე მგონი საამაყოა რომ მაინც საქართველო რაღაცნაირად აყვა ამ მერების შეთანხმებას და აიღო თავის თავზე ვალდებულება ამ ქალაქებმა რომ მიიღონ მონაწილეობა კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ და რა თქმა უნდა ამ ქალაქებმა უნდა განახორციელონ ის ვალდებულებები რომელსაც აიღებენ მაგალითად ერთ-ერთი ძირითადი ამ თვითონ ამ პროექტის შინაარსი და ესეთი დედააზრი არის ის რომ ქალაქები რომლებიც შეუერთდებიან მერების შეთანხმებას, მათ ისინი აიღებენ ვალდებულებას, ისინი დაწერენ მდგრად ენერგეტიკულ განვითარების გეგმას, მაგრამ ეს გეგმა რა თქმა უნდა თაროზე არ უნდა დაიდოს. ამ გეგმაში ის ღონისძიებები, რომელიც იქნება ამ გეგმაში მოცემული, ეს ღონისძიებები უნდა დაინერგოს, უნდა განხორციელდეს. ჯერჯერობით თბილისმა დაწერა მდგრად ენერგეტიკული. სამინისტრო იცნობს ამ გეგმებს. გეგმას რა თქმა უნდა იცნობს სამინისტრო, ჩვენ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვაქვს სპეციალურად კლიმატის ცვლილების სამართველო, რომელიც თანამშრომლობს მერიასთან ამ საკითხზე და უფრო შორიდან რა სურათია იმას გეტყვით, საქართველო კლიმატის ცვლილების კონვენციის მხარეს წარმოადგენს და იგი განიხილება გარდამავალი ეკონომიკის ქვეყანა, ამიტომ განვითარებად ქვეყნებიც იმ ჯგუფში, რომელთაც კონკრეტულ შეზღუდვაზე CO2-ის გაფრქვევისა ქვეყანას არ აქვს აღებული ვალდებულება. და თანაც მინდა გითხრათ, რომ იმ ზღურულ მნიშვნელობაზე საკმაოდ დაბლა არის საქართველოს გაფრქვევები CO2-სა, რაც მოეთხოვება ქვეყნებს, რომ რის შემდეგ უნდათ შეზღუდონ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ქვეყანას აქვს აღებული. საერთოდ ქვეყანას არის დაბალი მაჩვენებელი. CO2-ის გაფრქვევით ჩვენ ნაკლებად დაბალ ემისიან ქვეყანად ვითვლებით, არ გვაქვს ახლა იმხელა გაფრქვევები. მაგრამ ქალაქებში ხო, აი ქვეყანას ასეთი მდგომარეობა აქვს, მაგრამ სწორედაც ჩვენი ქვეყანა, რომელსაც არა აქვს ასეთი მაღალი გაფრქვევა ქვეყნის მასშტაბით, მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ აი ქვეყნის მასშტაბით თუ არა, ქალაქებმა მაინც იქნება შეზღუდონ ის გაფრქვევები, რაც აქვთ ლოკალურად და ეს იყო ძალიან კაი ინიციატივა, რომელიც თბილისის მერიამ აიღო პირველად ეს ინიციატივა, მოხდა გათვლები რა თქმა უნდა, ჩვენ სამინისტროსთან ერთად, მაგ კონკრეტულად დაითვალეს წინასწარ რისი შემძლენი იქნებოდნენ და სწორედ ამის საფუძველზე მოხდა ეს ყველაფერი და არა ეს სპონტანურად არ შეუერთდა რა თქმა უნდა თბილისი მერების შეთანხმებას და ეს გეგმას რა თქმა უნდა ვიცნობთ და სხვა ქალაქებიც მოამზადებენ ახლა ანალოგიურ გეგმებს. არა, გეგმა გეგმად, მაგრამ მართლა მაინტერესებს გალბათო ხო რაიმე ტენდენცია შეინიშნება, რომ დაუშვათ საქართველოს ზედაქალაქში დაიკლებს მაჩვენებელი, ან იკლებს CO2-ს გამოჩენილია. ეს შემდგომში მონიტორინგის თემაა უფრო, ანუ ეს ღონისძიებები, რომლებიც ამ და ვინ განახორციელებს მონიტორინგს? მონიტორინგში დავეხმარებით ჩვენი ოფისი, ანუ ის რეგიონალური ოფისი, რომელიც შეიქმნა ქალაქ თბილისში, მერების შეთანხმების ოფისი, რომელიც უზრუნველყოფს ამ სამ ქვეყანას, სომხეთს, აზერბაიჯანს და საქართველოს. და რა მონიტორინგშიც დავეხმარებით და რომელი ქალაქებით შემოუერთდებიან ამ ხელშეკრულებას, მათ მდგრადი ენერგეტიკული გეგმის თვითონ დაწერაშიც და შემდგომში განხორციელებაშიც ამ ღონისძიებებში ჩვენი ოფისი დაეხმარება მეთოდოლოგიის შერჩევაში და ასე შემდეგ. რაც შეეხება ქალაქ თბილისს, ქალაქ თბილისში რაღაცები კეთდება ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენთან უფრო ტრანსპორტის საკითხი იყო ნომერ პირველ დამაბინძურებლად აღნიშნული. ნუ იქ გაკეთდა გზების რეაბილიტაცია, რაღაც ახალი ავტობუსები, აი ეს მწვანე შუქნიშნები, თუ მანქანა დაუშვათ იმოძრავებს ერთი და იგივე სიჩქარით, მას შეუძლია დაუშვათ აი პეკინის გამზირი გაიაროს თავიდან ბოლომდე. ესე იგი წვანეანთებულ შუქნიშანზე. ანუ ეს ძალიან მცირედია რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც რაღაცას ნიშნავს თვითონ ძღოლისთვისაც, რომელიც დაუშვათ ნაკლებ ხარჯებთან ექნება საქმე, ასე ვთქვათ, ბენზინის და თვითონ გარემოს დაცვის კუთხითაც ნაკლები გამონაფრქვევი იქნება. რაღაცებს აკეთებს რა თქმა უნდა მერია, მერიამ დაიწყო ამაზე მუშაობა. აკმაყოფილებს აი ამ სტანდარტებს ის მუნიციპალური ტრანსპორტი, რომელიც დღეს ქალაქში დადის.
გნებავთ თბილისში, გნებავთ ბათუმში, იმიტომ რომ როგორც თქვენ ამბობთ, ბათუმი შეუერთა მერტა. ბათუმი შეუერთა, მაგრამ ბათუმში, ბათუმი და ქუთაისი აი ხა ზაფხულში შეუერთა 2011 წლის, მათ ჯერჯერობით არ მოუმზადებიათ, ანუ ჯერ მათ ვადა აქვთ, 1 წლის ვადაში უნდა მოამზადონ. მათი გეგმა, მაგრამ თბილისმა დაიწყო რაღაც ამ ღონისძიებების განხორციელება უკვე. დიახ, აი ესაც არის ჩადეს ეს გათვლებით ძალიან სერიოზულად საუბრობთ ტრამვაის აღდგენაზე. დიახ, რომელიც ჯერჯერობით ხო, მაგრამ ეს ახლა ეს ხელს და ხვალ არ იქნება, რა თქმა უნდა, ამ დანარჩენ ქალაქებსაც ასე აქვს დაგეგმილი და ეს გეგმები, რომელზეც თავიდან საუბრობდით ევროკავშირის ინიციატივით, რაც დაიწყო 2020 წლამდე, შეზღუდვას გულისხმობს და არა ეს ახლა ეს ერთი და ორი წელი. აი, სტაბილურად მზარდათ და ეს რო ქალაქი ამას ჩართო ძალიან მნიშვნელოვანი. თბილისის მერმა გიგი უგულავამ მერთა შეთანხმების დოკუმენტს ხელი მოაწერა. დიდას თბილისში CO2-ის მინიმუმ 20%-ის შემცირების ვალდებულება აიღო. დოკუმენტი ევროკავშირის ეგიდით შეიქმნა და მას მსოფლიოს 1000-ზე მეტი ქალაქი შეუერთდა. ჩვენ ვამბობთ, რომ ძიმე მრეწველობის განვითარება, რომელიც არის ერთ-ერთი დიდი წარმომქმნელი ამ CO2-ის, არ არის ჩვენი პრიორიტეტი და რაღაც სხვა აქცენტებს ვაკეთებთ, სხვა სექტორებზე ვაკეთებთ ეკონომიკის. ეს საკმაოდ ძნელია ჩვენთვის, მაშინ როცა თვითონ ჩვენ ახლა ვართ განვითარების ეტაპზე და ჩვენ გვაქვს აუცილებლობა იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი საწარმო შექმნათ, რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი შექმნათ, იმიტომ რომ სხვანაირად ეს საწარმოები არ იქნება და სხვანაირად კიდე სამუშაო ადგილები არ იქნება. ხო, ეს არის ესეთი ვალდებულება. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ თქვით, რომ კარგად გვესმის ეს ვალდებულება და ვიფიქრებთ იმაზე, როგორ გავაკეთოთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები CO2 შეიქმნას, წარმოიქმნას ჩვენ ქალაქში. თბილისის მერია ამბობს, რომ ნაკის ვალდებულებებს წარმატებით ასრულებს. ჩვენ უნდა გავაკეთებინა ინვენტარიზაცია გამოფქვევების და სამოქმედო გეგმა გავაკეთებინა 1 წლის განმავლობაში. ესეთი რაღაცა აი ამ აღმოსავლეთ პარტნიორობაში შემოვალ ქვეყნებისთვის. ქვეყნებს არც არავის არ გავაკეთებია. ერთი ქალაქმა გააკეთა, აი დიდი ხნის ხელმოწერის შემდეგ ერთი ქალაქი იყო უკრაინაში, თუ მეხსიერება არ მოღალატობს, ვინც ეს ვალდებულება შეასრულა. CO2-ის შემცირების მიზნით თბილისის მერია სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს. როგორც მერიაში ამბობენ, ახალი ყვითელი სამარშრუტო ტაქსები და ავტობუსები ნაკლებად აბინძურებს გარემოს, მოეწყო ახალი ნაგავსაყრელები და მოწესრიგდეს საგზაო მოძრაობა. ევროკავშირის დახმარებით თბილისის მერია ბათუმსა და ქუთაის სამოქმედო გეგმის შემუშავებაში დაეხმარება. ამ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია აღმოსავლეთ პარტნიორობიდან და ცენტრალური აზიიდან ყველა ქალაქის, ყველა დიდი ქალაქის ჩამოყვანა თბილისში, მათთვის ამ მეთოდოლოგიის გაცნობა, ახსნა თუ რატო არის შესაძლებელი მიერთება ამერების შეთანხმების და არანაირი საფრთხე ამის ქვეყნის განვითარებაში არ არის იმ შემთხვევაში, თუ შენ ჩვენ მეთოდოლოგიას გამოიყენებენ, ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ევროკავშირის მხარდაჭერით თბილისის მერია სხვა პროექტების განხორციელებასაც გეგმავს. ხო, საუბრობთ, რომ შევქმნათ მაგალითი იმისა, თუ რას ნიშნავს პლანის შენობა. პლანშენობა, რომელიც მაქსიმალურად ნაკლებს მოიხმარს ენერგიას თავის თავზე, დათბუნებულია, ნაკლებ ენერგიას მოიხმარს, წყლის გაცხელებაზე ნაკლები ენერგია ჭირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ჩვენ მე მგონია, რომ ეს ევროკავშირი უნდა იყოს ერთ-ერთი პირველი, ვინც მიიღებს მონაწილეობას ასეთ პროექტების განხორციელებაში. პოზიტიურად აფასებს ევროკავშირი მისი წარმომადგენლობა აი ამ ინიციატივაში, ამ შეთანხმებაში და უშუალოდ საქართველოს ქალაქების მონაწილეობას. რამდენად ეფექტურია ეს ასეთი მონაწილეობა? ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა ჩვენ შეთანხმებაში ჩვენ ყოველთვის ვახსენებთ ასოცირების შესახებ ხელშეკრულებას, რომელიც არის პარტნიორობა საქართველოსა და ევროკავშირის შორის. არსებობს ასევე შეთანხმება, რომელსაც ვქმნით თავისუფალი სავაჭრო სივრცის თაობაზე, არის ცალკე მოლაპარაკებები გარემოს დაცვის საკითხებზე. ასევე ყოველთვის გარემოს დაცვა ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩართული იყოს სამოქალაქო საზოგადოება, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ იყოს წარმოდგენილი მხოლოდ ერთი მხარე ამბის, მაგალითად ხელისუფლება, სამინისტროები, ან თქვა საწარმოები. ანუ ჩვენ შექმნით სხვადასხვა პლატფორმები, სადაც სამოქალაქო საზოგადოება შეუძლია გამოხატოს საკუთარი დამოკიდებულება, საკუთარი აზრი. სამოქალაქო საზოგადოება სხვადასხვა ქვეყნებიდან შეუძლია შეიკრიბოს და წარმოადგინოს თავისი მოსაზრებები. ეს არის სწორედ დემოკრატიის ერთ-ერთი ნიშანი. საქართველო არის დემოკრატია და სწორედ დემოკრატიის ნიშანია, რომ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს შეუძლიათ წარმოადგინოს
წარმოადგენენ საკუთარი აზრი. რა თქმა უნდა, სწორედ თქვენ გარემოს დაცვეთი შედეგები შეგვიძლია მართლა შევიგრძნოთ გარკვეული ხანგრძლივი პერიოდის შემდეგ. ეს არ არის ისეთი მომენტი, როგორც ვთქვათ, წარმომარაგების ან ვთქვათ ტრანსპორტის გაუმჯობესება, რომელიც შეიძლება პერიოდულ ჩქარა მოხდეს. მთლიანობაში ეს ცვლილებები საკმაოდ ხანგრძლივ პროცესს გულისხმობს. ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოებამ მართლაც მიაწვინოს ინფორმაცია ამის შესახებ ყოველ მოქალაქეს, რათა იყოს მაღალი გათვითცნობიერება მოქალაქეებს შორის. ეს არ არის მხოლოდ გაფრთხილება მოქალაქეების გარკვეულ საკითხებზე, მაგალითად დაცულ ტერიტორიებთან დაკავშირებით ან სხვა სივრცეებზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ფუნდამენტურ მნიშვნელობა აქვს, რომ სამოქალაქო საზოგადოება, არასამთავრობო ორგანიზაციები, სხვადასხვა ინსტიტუტები იყონ ჩართულები და ვითანამშრომლოთ ერთად. ჩვენ მაგალითად ვმუშაობთ მუნიციპალიტეტებთანაც, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ დონეზე, მუნიციპალიტეტების დონეზეც იყოს გადაწყვეტილებები მიღებული. დიალოგი ისევ და ისევ არის საკვანძო რამე იმისათვის, რათა მართლაც მივახციოთ, რომ სათანადო ინფორმაცია იყოს გავრცელებული მოსახლეობაში, სათანადო კანონმდებლობა იყოს მიღებული და მართლაც რომ იყოს გრძელვადიანი ცვლილებები, რომელიც მართლაც იმოქმედებს მოქალაქეზე და ყოველ მოქალაქეს ექნება საშუალება თავისი წვლილი შეიტანოს. და ბოლოს, ქალბატონო თამარ, მაინტერესებს პირადად მეც და ალბათ მაყურებლებიც უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებენ, რა არის ეს ცნობილი twinning-ის პროექტი, როდის იწყება მისი განხორციელება და რა შედეგები შეიძლება ამ პროექტმა მოიტანოს? ტვინინგის ინიციატივა ზოგადად ძალიან საინტერესო ინიციატივა. ეს არის იდეა ტვინინგის პროგრამის, თუ შეიძლება ასე ითქვას. ეს არის საჯარო ინსტიტუტებთან მუშაობა ევროპის, ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა, ბენეფიციარ ქვეყნებში. ამ შემთხვევაში ბენეფიციარი ქვეყანა არის საქართველო. ტვინინგის მრავალი პროექტი ხორციელდება საქართველოში, მათ შორის გარემოს დაცვის სექტორში, რაც შეეხება დაცული ტერიტორიებისა აგენტოს პროექტი, რომელსაც ვაპირებთ, რომ განვახორციელოთ, თუმცა ჯერ კიდევ რაღაცა ეტაპები არის გასავლელი თვითონ ქვეყნის შიგნით. ეხება ისეთი მთავარი იდეა, კვლავ არის ბიომრავალფეროვნების კონსერვაცია, დაცვა და ამ მიზნის მისაღწევად დაცული ტერიტორიების სისტემის მართვის ეფექტურობის გაზრდა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დაცული ტერიტორიები, როგორც თქვით, სწორედ ამიტომ იქნება პირველ რიგში, რომ მოხდეს მაქსიმალურად ბიომრავალფეროვნების დაცვა და კონსერვაცია. თვითონ მე შემიძლია უკვე გახსნათ ვილაპარაკო პრინციპში ამ პროექტზე, რადგან თვითონ ასე ვთქვათ ევროკავშირის მიერ ამ პროექტთან დაკავშირებით კოლიც გამოცხადდა და ასე შემდეგ. ეს პროექტი ჩვენ სააგენტოსთან მიმართებაში გულისხმობს მენეჯმენტის გეგმების შემუშავებას. მოკლედ აგიხსნით, რა არის მენეჯმენტის გეგმა, როდესაც ვლაპარაკობთ დაცულ ტერიტორიებზე. ეს არის ასე ვთქვათ სახელმძღვანელო დოკუმენტი ადმინისტრაციისთვის, რომელიც იძლევა საშუალებას ადმინისტრაციამ დაგეგმოს ასე ვთქვათ, როგორც ესეთი საშუალოვადიანი, ასევე გრძელვადიანი მიზნები. მენეჯმენტის გეგმას აუცილებლად მოყვება მე ეგრეთ წოდებული საოპერაციო გეგმაც, ანუ სამოქმედო გეგმა, რომელიც იძლევა საშუალებას დროში და სივრცეში გაწერო ის კონკრეტული ქმედებები, რომელიც აი ამ დასახული მიზნების მიღწევაში დაგეხმარება. ტვინინგის პროგრამა ჩვენ დაგვეხმარება 4 ასეთი მენეჯმენტის გეგმის შემუშავებაში, მაგრამ კიდევ მნიშვნელოვანი არის რომელდაც უნდა ტერიტორია. ეს იქნება იმერეთის მღვიმეების დაცული ტერიტორიები, ტირალას ეროვნული პარკი, ლაგოდეხი და აჯამეთი. მაგალითად, ლაგოდეხს ჰონდა ადრეც მენეჯმენტის გეგმა, მაგრამ მენეჯმენტის გეგმას ვადა გაზდის და ის ყოველთვის უნდა განაახლო. თან ბევრი რამე შეიცვალა, როგორც ირაკლი თქვა ჩვენ სისტემაში და შესაბამისად, ასე თქვა, ახალ გამოწვევებს უნდა პასუხობდეს მენეჯმენტის გეგმა. მნიშვნელოვანი ტვინინგში არის ის, რომ ეს არ არის ერთჯერადი ინექცია, ასე ვთქვათ, ანუ ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან არ ჩამოდიან ერთჯერადად და აქ არ გვიტოვებენ რაღაც კონკრეტულ პროექტს. ქართველები არიან ძალიან ჩართული აქტიურად ამ პროცესში, როგორც ცენტრალური აპარატიდან დაცული ტერიტორიების აგენტოს, ასევე აი მე რო ჩამოთვალე ეს და ამ დაცულების ადმინისტრაციები, ანუ მათთან ერთად მოხდება ამ დოკუმენტებზე მუშაობა, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენთან ასე ვთქვათ შეიქმნება ეგრეთ წოდებული, ნუ არ ვიცი, ცოდნის და გამოცდილების კაპიტალი იმისთვის, რომ შემდგომში მსგავსი დოკუმენტები მომზადდეს და ნუ შესაბამისად განხორციელდეს. აბსოლუტურად იქნება ჩართული თქვენი ორგანიზაციასთან, ზოგადად სამოქალაქო სექტორი ამ პროექტში.
იცით ამ პროექტთან დაკავშირებით ახლა მწუჩი ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში მე რამდენ თავს აგენტოსა და ევროკავშირის შორის მიმდინარეობს მოლაპარაკებები. Ну გარკვეულწილად რა თქმა უნდა, როგორც თანამ აღნიშნა, საქართველოსში უკვე არის გარკვეული ასე თქვა ცოდნისა და გამოცდილების კაპიტალი, თუმცა ეს კაპიტალი უნდა გაძლიერდეს და მე ვისურვებდი რომ ეს კაპიტალი და ეს შესაძლებლობები გაძლიერდეს უშუალოდ შიგნით, რა თქმა უნდა ტერიტორიის აგენტოს ფარგლებში, როგორც ასე თქვა ცენტრალურ აპარატში, ასევე ადგილზე. ადგილზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადგილზე გაძლიერდეს დასული ტერიტორიები, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ის ადმინისტრაციები და ის ხალხი, ვინც ახორციელებენ რეალურად იმ საქმეს, რაც მათ ევალებათ, ხო? შესაბამისად, ეს მე როგორც ვთქვა, საზოგადოების წარმომადგენელი ყოველთვის ვემხრობი იმ იდეას, რომ ადგილზე მოხდეს ძირითადი ინვესტიციები, ადგილზე მოხდეს შესაძლებლობათა გაძლიერება და სხვა შორის ჩვენი ყველა პროექტი ზუსტად ამას ემსახურება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხდება სააგენტოსთან შეთანხმებით და სააგენტოსთან, ასე ვთქვა, თანამშრომლობით, მაგრამ ჩვენი შეხედულება ყოველთვის არის უფრო, როგორ გითხრათ, ადგილზე ლოკალურად შედეგების მიღწევა. დიდი მადლობა. დღეს ძალიან ბევრ თემაზე ვისაუბრეთ, მაქსიმალურად ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის მიზანი იყო უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება იმ პროექტების თაობაზე, რომელსაც ევროკავშირი ახორციელებს გარემოს დაცვის სფეროში საქართველოში. დიდი მადლობა ნინო თხილავას, თამარ პატარიძეს, ხათუნა სიჯინავას, ირაკლი შავგულიძეს და ბორის იაროშევიჩს, რომელიც არის ევროკავშირის წარმომადგენლის მოადგილე საქართველოში, საგანგებო და სრულუფლებიანი დესპანი. სწორედ ის პროექტები, რომელზეც დღეს აქვს საუბარი, არის ხარდაჭერილი, დაფინანსებული და წახალისებული ევროკავშირის მიერ. Да, ეს არის ის პროექტები, რომელზეც ერთი მხრივ თქვენ უნდა გქონდეთ სრული ინფორმაცია, მეორე მხრივ უნდა მაქსიმალურად ჩაერთოთ მისი განხორციელების მონიტორინგში. ყოველ შემთხვევაში ჩვენი სტუდიის სურვილი, როდესაც აი ამ გადაცემებს გეგმავდით ევროკავშირთან ერთად, იყო ეს მაქსიმალურად მეტად ჩართული იყოს ჩვენი საზოგადოება აი ამ პროექტების მონიტორინგში. დიდი მადლობა და დაველოდებით თქვენ შეტყობინებებს, თქვენს მოსაზრებებს ჩვენს გადაცემაზე, რომელიც შეგიძლიათ ასევე ნახოთ სტუდიარეს ვებგვერდზე www.studiore.org. იქვე შეგიძლიათ დატოვოთ თქვენი შეტყობინებები და კითხვები. მომავალ შეხვედრამდე.